მიშველეთ. მოდი გაეთრიე. წადი. უკვე საერთოდ ვინ იყო? იქნებ უკმაყოფილო გამომწერია. არა, ესეთი გამომწერები არ არსებობს. ამის შემდეგ დიდ კარს აღარ გავაღებ. თუ ჩალურჯებები გაქვს, შემიძლია კეფირი დაგადო. არა, კარგად ვარ, გავაგრძელოთ. ჩემი ჯერია, აი ამ კარს გავაღებ. აა, გაჩერდი. საკმარისია. დახურე კარები. როგორც ჩანს, შენ საქათმის მეორე კარი გააღე. ეს უსამართლობაა, რატომ გესროლე შენ კვერცხები, მე კი ბუმბული? იმიტომ რომ საუზმეზე შენ ქათამს მიირთმევ, ისინი კი ამას გრძნობენ. და რატომ კვერცხი, კვერცხი ყველაზე ცუდი რამ არის, რაც შეიძლება ამ კარს მიღმა იყოს. არა უშავს, შემდეგი სასჯელის ცურნით ჩაანაცვლებს ამ სურს. ხო, კარგი იქნებოდა შემდეგზე გასასვლელი კარი მეპოვა. ჩემი ჯერია, ვეცდები კიდევ ერთი პატარა კარი გავაღო. რატომ პატარა ვერც იქ გაეტევი? შეიძლება რამე სასარგებლო ბონუსი იყოს, მაგალითად გასაღები ან მინიშნება. შეს ადგილას რომ ვიყო, ამ კარს არ შევეხებოდი. მაგ კარგი არაფერი იქნება. ეს ყუმბარები არ არის, ეს კოკა-კოლას ქილებია. გაგვიმართლა, ეს ყველაზე კარგი რამ არის, რაც აქამდე შეგხვედრია. ასე ვერ ვიტყოდი, შენ მაინც დაისვარე.